მოგესალმებით, ქალბატონებო და ბატონებო, პატივცემულო სტუმრებო. მოგესალმებით, ბატონო სოსო. მინდა ყველას მოგილოცოთ ეს მშვენიერი დღე, როდესაც მე კითხულობდი წინასწარ მომზადებულ ინფორმაციას, იქ ეწერა კიდევ ერთი ლამაზი კომპლექსი გაიხსნა აჭარაში. მინდა დიდი მოკრძალებით ყველა ინვესტორისადმი და არ მინდა არავის ჩრდილი მივაყენო, თქვა რომ ეს ნამდვილად არ არის კიდევ ერთი მშვენიერი კომპლექსი, ეს არის ულამაზესი, აბსოლუტურად უნიკალური, დასასვენებელი და სამკურნალო კომპლექსი, რომელიც ბუნების აი ამ ულამაზეს წიაღში ისტორიულ ადგილას მართლაც და ქამელეონივით შეერწყა აი ამ უმშვენიერეს გარემოს. ეს არის კომპლექსი, რომელსაც მართლაც განსაკუთრებული მნიშვნელობა გააჩნია, რომელმაც განსაკუთრებული მნიშვნელობა შეზინა ამ ისედაც ძალიან მნიშვნელოვან ლამაზ ლანდშაფტს, რომელშიც 25 მილიონ ევროზე მეტი ინვესტიცია უკვე დაიხარჯა, მაგრამ ეს კიდევ არ არის დასასრული და შემოგარენის განვითარების ძალიან ამბიციური გეგმები გააჩნია ბატონ სოსოს. ძალიან მნიშვნელოვანია ასევე აღინიშნოს ის, რომ ბატონმა სოსომ წარმატებას მიაღწია ქვეყნის ფარგლებს გარეთ და მან საკუთარი კაპიტალის ძალიან დიდი ნაწილი დააბანდა საქართველოში და ის კიდევ აგრძელებს ამ ძალიან მნიშვნელოვან ინვესტიციებს. ასეთი პრეცედენტები ჩვენ მაქსიმალურად უნდა წავახალისოთ და ეს არის მართლაც და გრძელვადიანი ინვესტიცია, ეს არ არის მოკლევადიან უკუგებაზე გათვლილი ინვესტიცია, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და კიდევ ერთხელ მეტყველებს იმაზე, რომ აქ არის ორი რამის შერწყმა. ეს არის რა თქმა უნდა ის მიმზიდველი გარემო, რომელიც შეიქმნა საქართველოში ბიზნესისათვის და ჩვენ ნამდვილად ვამაყობთ ამით, და ეს არის ინვესტორის ინიციატივა და რა თქმა უნდა მისი პატრიოტიზმი, რაც ვლინდება იმაში, რომ საკუთარი ქვეყნის განვითარებაში ძალიან მნიშვნელოვან რესურსს აბანდებს. და მე მინდა თქვენ ბატონო სოსო გადაგიხადოთ ძალიან დიდი მადლობა ამისათვის, გულწრფელი მადლობა, იმიტომ რომ ამას აქვს უდიდესი მნიშვნელობა ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის, აჭარის მოსახლეობისთვის, აქ მყოფ ადამიანებს ექნებათ უფრო მეტი შემოსავალი, აქ დასაქმდა უკვე ძალიან ბევრი ადგილობრივი მკვიდრი, რასაც დამეთანხმებით უდიდესი მნიშვნელობა გააჩნია. საერთოდ მინდა თქვა, რომ ბათუმში და აჭარაში ხორციელდება უამრავი ძალიან ლამაზი პროექტი, ეს კუთხე დღითი დღე იცვლება და იძენს განსაკუთრებულ მნიშვნელობას ქვეყნის ტურიზმის განვითარებისათვის და არა მხოლოდ. ბათუმი ხდება ასევე ბიზნეს ქალაქი და ბიზნეს ცენტრი, რასაც დამერწმუნეთ სრულიად სხვა საფეხურზე აყავს ამ რეგიონის მნიშვნელობა. ჩვენ ვახორციელებთ არაერთ ძალიან მნიშვნელოვან პროექტს, ასევე აჭარის მასშტაბით. ეს გახლავთ ზემო აჭარის კურორტების განვითარება, ეს არის გოდერძის სამთოს ადგილამურო კურორტი და წელს ჩვენ უკვე დავაკონტრაქტეთ რამოდენიმე მნიშვნელოვანი სასტუმრო კომპლექსი, რომელიც გოდერძის კურორტზე აშენდება. ჩვენ ასევე ვიწყებთ სულ უახლოეს დღეებში ხულოზარზმის გზის მშენებლობას, რომელსაც უდიდესი მნიშვნელობა ექნება ტურიზმის განვითარებისათვის და რა თქმა უნდა ადგილობრივი მოსახლეობის სოციალური განვითარებისათვის, რაც დამერწმუნეთ ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე მინდა ორიოდე სიტყვით შევეხო იმას, რომ ჩვენ გაგვაჩნია ძალიან ამბიციური 4-წლიანი გეგმა ქვეყნის ინფრასტრუქტურის მოდერნიზაციის და 2020 წლის ბოლოსათვის ჩვენ უნდა დავასრულოთ ძირითადი ინფრასტრუქტურული ჩონჩხი ქვეყნის, ეს არის აღმოსავლეთ-დასავლეთის შქაროსნული მაგისტრალი, ეს არის გზები, რომლებიც დააკავშირებს ჩვენს მეზობელ ქვეყნებთან, ეს არის გზები, რომლებიც აზერბაიჯანსა და თურქეთთან, რუსეთთან დამაკავშირებელი გზები, რომლებიც 2020 წლის ბოლოსათვის აბსოლუტურად დასრულდება. ასევე დასრულდება სვანეთთან დამაკავშირებელი გზა, გვირაბები და რა თქმა უნდა მოხდება სრული რეაბილიტაცია და სრულიად ახალი ხარისხით აშენდება ჯვარი მესტიის დამაკავშირებელი გზა, რაც დამერწმუნდეთ ძალიან მნიშვნელოვანია. 3 წელიწადში დღეიდან ანაკლიაში დასრულდება პირველი ფაზა, პირველი ღრმაწყლოვანი პორტი საქართველოში, რომელიც საქართველოს სატრანზიტო პოტენციალს სრულიად ახალ საფეხურზე გადაიყვანს და ჩვენ უახლოეს დღეებში უკვე კონტრაქტს ვაწერთ ხელს, რომლის მიხედვითაც ინვესტორები უკვე დაიწყებენ მუშაობას. ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გვაქვს გასართობი ღონისძიებების მომავალი წლის კალენდართან დაკავშირებით ასევე ძალიან საინტერესო გეგმები. 2 დღის წინ მთავრობის ხდომაზე ჩვენ შევქმნით საჯარო კერძო პარტნიორობის ერთეული, რომელსაც ეყოლება საბჭო,
კერძო ინვესტორების თანამონაწილეობით და სადაც განისაზღვრება ბიუჯეტის დაგეგმარებასთან ერთად მომავალი წლის გასართობი ღონისძიებების კალენდარი და ეს კალენდარი იქნება ძალიან ინტენსიური, ისე რომ ყოველ შაბათკვირას საქართველოში უნდა ხდებოდეს რაღაც საინტერესო. ეს იქნება აუცილებელი ჩვენი ტურიზმის განვითარებისათვის და ის, რასაც ხედავთ თქვენ წელს, ცნობილი შემსრულებლების ჩამოსვლა საქართველოში კიდევ უფრო დიდი ინტენსივობით გაგრძელდება მომავალ წელს და კიდევ უფრო მეტი ჩართულობით კერძო სექტორის მხრიდან. ასევე უნდა ვთქვა, რომ ზამთრის კურორტების მიმართულებით ჩვენ გაგვაჩნია ძალიან ამბიციური გეგმები. წელს ჩვენ ბაკურიანში დაიწყო უკვე ერთ-ერთი უმსხვილესი პროექტი კოხტა მიტარბის განვითარების, რომელთანაც ასევე გვაქვს პარტნიორობა კერძო და სახელმწიფო სექტორებს შორის და ეს არის 100 მილიონზე მეტი ინვესტიცია, სადაც სახელმწიფომ უკვე დაასრულა პირველი ფაზა საბაგირო გზების მშენებლობის და ავსტრიული დოპელმაიერის სისტემის საბაგირო გზა დამონტაჟდა, ხოლო კერძო სექტორი სრულიად ახალი გენერალური დაგეგმარებით ალპური ტიპის სრულიად ახალ კურორტს აშენებს კოხტა მიტარბის მიმართულებით. ასევე სულ ერთ თვეში დღეიდან ჩვენ გავხსნით ახალ ატრაქციონს ბაკურიანში, რომელიც დამერწმუნეთ, რომ ზაფხულის მიმართულების განვითარებისთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის ალპური ციგების გასართობი კომპლექსი, რომელიც დიდველის ტრასაზე დამონტაჟდება, რომელიც ზამთარ-ზაფხულ იმუშავებს. ეს არის ალპური კოუსტერი, ეგრეთ წოდებული, ანუ ზაფხულის ციგა, რომელიც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი გასართობი და ჩვენ სლოვაკ პარტნიორებთან ერთად დავასრულებთ ერთ თვეში ამ სამუშაოს და გავხსნით. ასევე უნდა ვთქვა, რომ ბოლო თვეებში უპრეცედენტო ზრდა ფიქსირდება ტურიზმის მიმართულებით, 25%-ზე მაღალი ზრდა. ეს არის მართლაც და უპრეცედენტო. ჩვენ თვალითაც ვამჩნევთ ტურიზმის ზრდას, ტურისტების მოზღვავებას საქართველოში, რაც პირველ რიგში გულისხმობს იმას, რომ საქართველოს მოსახლეობას და ტურიზმში ჩართულ როგორც მიკრო, ასევე დიდ სასტუმროებს ექნებათ უფრო მეტი შემოსავალი. ჩვენ ზაფხულში ვგეგმავთ ელექტრონული მუსიკის ფესტივალს ანაკლიაში და არაერთი ასეთი ტიპის ღონისძიება იგეგმება, რაც დამერწმუნეთ, რომ სრულიად სხვა ხარისხობრივ მაჩვენებლებს მოგვიტანს საქართველოს ტურიზმის განვითარებაში. ასევე უნდა ითქვას, რომ იმ გეგმების მიხედვით, რომელიც ჩვენ გვაქვს დამაკავშირებელი გზების მშენებლობის კუთხით, ქუთაისი გახდება მთავარი ჰაბი, საქართველოს ცენტრი, საიდანაც 2 საათის მანძილზე იქნება ხელმისაწვდომი ნებისმიერი კურორტი საქართველოში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ასევე სამხრეთ საქართველოს კურორტებთან დასაკავშირებლად და აქ უკვე ჩვენ აბასთუმნის კურორტის განვითარებასთან დაკავშირებით ძალიან აქტიურად მუშაობთ, ასევე იქ არსებულ კერძო ინვესტორებთან ერთად. მე ორ შაბათს მივემგზავრები შვეიცარიაში, სადაც მექნება შვეიცარიის მთის განვითარების სამინისტროსთან ძალიან საინტერესო შეხვედრა. ეს ვიზიტი სპეციალურად დაიგეგმა ამ შეხვედრისათვის, სადაც ჩვენ დავიწყებთ თათუშეთის განვითარების სტრატეგიული გეგმის შედგენას შვეიცარიელის ექსპერტების ჩართულობით და ეს იქნება კომპლექსური გეგმა კულტურული მემკვიდრეობის შენარჩუნების გათვალისწინებით, დამაკავშირებელი გზების მშენებლობის კუთხით და რა თქმა უნდა იმ განსაკუთრებული ლანდშაფტის კიდევ უფრო გალამაზების და მოვლა პატრონობის კუთხით, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია თათუშეთში, რაც დამერწმუნეთ უსაფრთხოების კუთხითაც ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე ჩვენ გვაქვს გეგმები რაჭის განვითარების მიმართულებით და რა თქმა უნდა თეთრულდის კურორტის მიმართულებით. ჩვენ დავასრულებთ კურორტის მშენებლობას მომავალ წელს და აქაც იქნება ერთ-ერთი უნიკალური კურორტი, რომელშიც ერწყმის ერთმანეთს კულტურული მემკვიდრეობა, უნიკალური მუზეუმები, შუა საუკუნეების ციხე-კოშკები და საუკეთესო სათხილამურო ტრასები. აი ეს ყველაფერი, მეგობრებო, და ეს უშენიერესი კომპლექსი, რომელსაც თქვენ დღეს ხედავთ, საქართველოს თვისობრივად სხვა საფეხურზე გაიყვანს. კიდევ ერთხელ მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ ბატონო სოსო. ბატონი სოსო ორჯონიკიძე არის მართლაც და მაგალითი იმ უდიდესი პატრიოტიზმისა, როდესაც უცხოეთში წარმატებული ადამიანები ჩამოდიან და საქართველოში აბანდებენ კაპიტალს საკუთარი ქვეყნის განვითარებისათვის. ჩვენ გვაქვს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი გამოწვევა, მეგობრებო, მინდა ძალიან გულწრფელად გითხრათ. ჩვენ უნდა დავძლიოთ დღევანდელი კაცობრიობის ყველაზე მწვავე გამოწვევა. ჩვენ უნდა შევაქციოთ ზურგი ნეგატივს და უნდა ვიქციოთ პირი პოზიტივისკენ. უნდა ვიფიქროთ ჩვენი თანამოქალაქეების ნუგეშის ცემაზე. უნდა ვიფიქროთ უკეთეს მომავალზე და ამ უკეთესი მომავალის
ძალიან საინტერესო მიზნების გარშემო უნდა გავაერთიანოთ ჩვენი ქვეყანა და ჩვენ დამერწმუნეთ ყველანი ერთად ამას შევძლებთ და ჩვენ ყველანი ერთად ჩვენს ქვეყანას ჩვენ საქართველოს აუცილებლად ავაგუგუნებთ. დიდი მადლობა გილოცავთ დღევანდელ დღეს.